ძალიან მნიშვნელოვან ადგილზე მიმყოფებით. ეს არის ჯვრის მამის მონასტრის ტერიტორია. აქ არის განსაკუთრებულად საკრალური ადგილები, როგორც წესია, როგორც ქრისტიანულ სამყაროს შეეფერება. არქეოლოგი მერაბ ძნელაძე ახლა იმ აღმოჩენებს გვაცნობს, რომლებიც კოტე აფხაზის ქუჩაზე, ჯვარის მამის სახელობის ეკლესიის გვერდით მდებარე ტაძრის რესტავრაცია კონსერვაციის დროს გამოჩნდა. სხვადასხვა პერიოდის არქიტექტურას, სამშენებლო ფენებსა და ისტორიულ წყაროებს უძველეს ქართულ კვალთან მივყავართ. ჩვენ ახლა ჩამომნაცლეთ დაბლათ ახლობებით პირველია ტაკიდან ეკლესიის. საიდანაც დაიწყეთ ჩვენ არქეოლოგიური კვლევა, პირველი ეტაპიდან დაახლოებით 4 მეტრზე დაბლა. ეს არის საკურთხეველი, ყველაზე წმინდა ადგილი და ყველაზე მნიშვნელოვანი, იმდენად რომ საერთოდ ტრადიციულად, სადაც ეს საკურთხეველს განსაკუთრებული პატივი და განსაკუთრებული ყურადღება ექცეოდა და ექცევა დღესაც. აი აქ ჩვენ ხედავთ რამდენიმე იატაკის კვალს. აი დაახედეთ, აი ეს პირი ერთ-ერთი იატაკის დონეა. შემდეგი არის ხედავთ აი ეს მონაკვეთი. შემდეგ ეს იატაკი ცილდება დაბლა, აქადა აი ამ იატაკზე მოდის ძვალი, ეს ნალესობა ესე იგი იატაკის ისკი. ნახეთ, ქვებიც კი არის მინისტრის შექმნილი სპეციალურად გამაგრებული დეტალებია, რომ შეიქმნას კიდევ ეს არის სადღაც მეოთხე იატაკი და მეხუთე იატაკზე ჩვენ დგევართ. ეს ტერიტორია დედაქალაქის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილია. ტაძრის თაღებქვეშ დღეს უკვე მიწიდან რამდენიმე მეტრის სიღრმეში არსებული სამშენებლო ფენები კი პატარა ქალაქის დიდ ისტორიასა და თბილისის ეკლესიების მძიმე ხვედრს კიდევ ერთხელ გვახსენებს. ეკლესია განიცდის თავისუფლად ნგრევას, აშენებას და აგერ ხედავთ როგორი ჩანართებია, ანუ მინაშენები ხდება, კონსტრუქციას იცვლის გარკვეულად თვითონ ეს ეკლესია. აი დააკვირდით, აი ეს ერთ-ერთი ძველი, როგორ ჩანს, არ ვიცით, ჩანაკერი არის, აი კედლისა განსხვავებული, აი ვთქვა, ფერებითაც კი შეგიძლიათ, აგურის ზომებითაც შეგიძლიათ, გაარკვიოთ, რომ ვთქვა, ესა და ის აგურები განსხვავებულია. ამას აქვს ამ ეტაპზე ჩვენთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა, იმიტომ რომ ხედავთ, აქეთ იატაკის დონე იქმნება და თვითონ ეს ქვა არის მონაწილე კედლისა. საპატრიარქოს ხუროთმოძღვრების, ხელოვნებისა და რესტავრაციის ცენტრის წარმომადგენლები ეკლესიის შემსწავლელ კომისიასთან ერთად დღეს ტაძარში მიმდინარე სამუშაოებს გაეცნენ. აღმოჩენილ სამშენებლო მასალებს შორის განსხვავება და სხვადასხვა პერიოდის არქიტექტორების ხელი საძირკველში ერთი შეხედვითაც ნათლად ჩანს. ჩვენ გვაქვს საკმაოდ რთულ გათხრებთან საქმე, როცა როგორც არქიტექტურა, ასე კულტურული ფენები საკმაოდ რთულ სურათს უჩვენებს. პირველ რიგში არქეოლოგიურ თვალსაზრისით ინტერესს იწვევს ის, რომ გუმბათის ჩამოქცევის შედეგად შეიქმნა გრევის ფენა, სადაც ჩვენ ვხედავთ ჭურჭლებს, თითქმის მთლიანს, რომელიც იყო გუმბათში გამოყენებული თაღის შესამსუბუქებლად. ეს ერთი გარემოება, რაც ხელს შეუწყობს თარიღის გარკვევაში და ამ ტაძრის ფუნქციონირების ერთ-ერთ ბოლო ეტაპზე მიანიშნებს. ამას გარდა ასევე არქეოლოგის მხრივ აქვს ინფორმაცია და ნახე რა თქმა უნდა მასალა, არქეოლოგიური მასალა, რომელიც უძრავ კულტურულ ფენას არ უკავშირდება, ასევე ნაყართან არ უფრო კავშირში, მაგრამ ზოგადად განვითარებულ შუა საუკუნეებზე მიუთითებს ეს მასალა და ფრაგმენტი, რომელზეც ხელოვნებად ცოდნემ უკვე გაამახვილა ყურადღება არქიტექტურული დეტალი, რომელიც ზოგი არქიტექტორის და ხელოვნებისმცოდნის თვალსაზრისით შეიძლება იყოს განვითარებული შუა საუკუნეები, ზოგი კი მას უფრო მოგვიანო ხანისაც მიიჩნევენ, თქვა მე-14 მე-15, ეს კიდევ გაირკვევა. ახლა ამ პირველმა სამუშაოებმა აჩვენა, რომ თვითონ ეს ეკლესია რამდენჯერმე არის დანგრეული, აღდგენილი, სხვადასხვა ცხოვრებისეული ფენები იკვეთება. ჯერჯერობით ჩანს ამ ეტაპზე დაახლოებით 5 ცხოვრების კვალი. აქვეა სამარხი, რომელიც სავარაუდოდ აღმოსავლეთის კედლის მეოთხე ფენის დაშენების დროს დაზიანებულა. ვხვდებით საფლავის ქვებსაც, ქართული მინაწერებით ოღონდ უკვე მეორადი გამოყენებით. ერთი არის გაშოტილია ქრისტიანულად თავისთავად, დასავლეთ აღმოსავლეთის დამხობი თავი დასავლეთით და მეორე, როგორც ჩანს, აი კედლის გამართვისას იქნა დაზიანებული და შემდეგ მოყრილი და საინტერესოა ისა არის, რომ საერთოდ გრიგორიანული წმენისათვის, რელიგიისთვის არაა დამახასიათებელი
სამარხის გამართვა ეკლესიაში. ძირითადად მართლმადიდებლები სააღდეს ჩვევა. ბევრი რამ თქვა, რამაც მოგვცა საინტერესო შრეებს, რასაც ვიძახეთ, ხო, საინტერესო ინფორმაცია, აი თქვა, ეს ერთი ქვა არის, რომელზეც იყო წარწერა. ეს ქვები არის გამოყენებული სამშენებლო ქვებად, რომლებიც იყო აი აქ ქვემოთ დაბზანებული და მას ეყნობოდა ესეთი კედელი, პილასტრები. აი მათზე არის წარწერები, როგორც ჩანს, ყველა ეს ქვა არის საფლავის ქვები, საიდანღაც მოტანილი, ან ამავე ადგილას იყო, როცა მიმდინარეობდა მშენებლობა, ხო? საფლავის ქვების ქვებზე წარწერა ქართულად არის შესრულებული, ეს თავიდანვე როცა ნახეთ პირველად უკვე ვიცოდით და ჩანს თარიღი არის და 1792. პლატონ იოსელიანი წერს, რომ ამ ის ხედავს ტაძარს, რომელიც დგას, მაგრამ მშენებლობაც მიმდინარეობს კიდე და ამბობს, რომ მისი მშენებლობა დაიწყო 1793 წელს, ორი წლით ადრე, ვიდრე აღა მაჰმადხანის შემოსევები იქნებოდა თბილისში. ეს საფლავის ქვა გაძლევს თარიღს 1792 წელს, ერთი წლით ადრე. შესაძლოა სწორედ რომ ფაქტია, რომ რადგან ეს ქვა აი აქ ამ დონეზია, ეს გვეუბნება, რომ მისი მშენებლობა მართლაც რაღაც აი ამ ხანებში, მე-19-ის დასაწყისში, მე-18-ის ბოლოს უნდა დაწყებულიყო. ანუ აღა მაჰმადხანის შემდგომ პირდაპირ შეიძლება დაიწყო მშენებლობა და ეს ქვები გამოიყენეს საფუძვლად პილასტრების, ყველგან ესია გამოყენებული. რატომ ეს პირ თავიდანვე აჩვენებდა ეს უკვე ვარაუდს, რომ მის ქვემოთ უნდა ყოფილიყო ისეთი შრეები, რომელიც სიმყარის საშუალებას არაძლებდა ტაძრის მშენებლობისთვის და საჭირო გახდა აი ამ კუთხეების ესე მოჭრა და ამ სიმყარის თავის თავზე აღება. ეკლესიის ისტორია ქრონოლოგიურად სხვადასხვა პერიოდს მოიცავს. საერთო სურათის შექმნაზე სპეციალისტები სამშენებლო ფენებსა და ისტორიულ წყაროებზე დაყრდნობით მუშაობენ. რომ ჩვენ ვიცით, რომ ამის გვერდით სულ 20-ოდე მეტრია ჯვარის მამამდე, ხომ? ძალიან ახლოა ერთმანეთთან ეს ორი ტაძარი. ჯვარის მამა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პუნქტი, ასე ვიტყვი ახლა, საქართველოში, თბილისის დედაქალაქისთვის, სატახტო დედაქალაქისთვის. ჩვენ ვიცით, რომ ვახტანგ გორგასალმა დედაქალაქი დააფუძნა, ასე როცა ვამბობთ, რას გულისხმობს ლიტურგიული წესი, მაშინ მოქმედებდა იერუსალიმური, რომელიც რამდენიმე ტაძარს საჭიროებდა იმისათვის, რომ ლიტურგია აღსრულებულიყო. ეს არის მოძრავი ლიტურგია, მიმოსვლითი ლიტურგია და მწუხრი, რომ ერთ ტაძარში ტარდებოდა, ვთქვათ, შემდგომ ცისკარი სხვა ტაძარში იყო და დღესასწაულის მიხედვით, ვთქვათ, ტაძარში მეორე ტაძარში, მესამე ტაძარში ტარდებოდა უკვე ლიტურგია. ანუ ეს არის მოძრავი სახის ლიტურგია, რომელიც საქართველოში მე-10 საუკუნემდე არსებობდა. აი ამ თვალსაზრისით საქართველოს ვიცით, რომ თბილისში ვიცით, რომ ჯვარის მამის ეკლესია არის გოლგოთა. ჯვარის მამის ეკლესიაში წინამძღვრები ინიშნებოდნენ იერუსალიმიდან, ბოლო ძალიან დიდი ხნის მანძილზე. სწორედ აი ამ ტაძრის მშენებლობაც რომოდის, მაშინაც ხდება მათი დანიშნა. ანუ ეს ძალიან დიდ ხანს გრძელდებოდა საქართველოში, იმიტომ რომ იყო მეტოქიონი სამი იერუსალიმური ქართული მონასტრისა და ერთ-ერთი მთავარი მათ შორის არის ჯვრის მონასტერი, რომელიც გოლგოთის ხის გადანაჭერზეა სწორედ აშენებული, ვიცით. ასე რომ ეს რომ გოლგოთა საერთო რა თქმა უნდა არ აქვს არაფერი ამ და მის ახლოს ვიცით, რომ იყო მონასტერი. და ეს მონასტერი ხშირად დაირბეოდა ხოლმეო, აი პლატონის ტექსტი შეგიძლიათ იოსელიანის ნახოთ და მე ისევ აღდგებოდა. და ერთ-ერთი თარიღიანი სიგელი, რაც არსებობს ჩვენში, ესა ძალიან საინტერესო, ნაზარალი ხანის მეფის დროს ხდება ის, რომ იგი სიგელში 1792 წლით დათარიღებულია ეს სიგელი. ანუ აი ამ ქვაზე სავარაუდოდ 100 წლით ადრეა ეს სიგელი. და გამოქვეყნებულია რამდენიმე გზის საქართველოში. ეს თარიღი ძალიან საინტერესოა ჩვენთვის. ამ დროს ნაზარალი ხანი წერს, რომ მანო ჯვარის მამის ირგვლივო ნახაო, რომ გარშემო იყვნენ დასახლებული სომხები. სხვადასხვა დარბევების დროს ჩვენ ვიცით, რომ მე-16 საუკუნიდან უკვე შემოდის სხვა მოსახლეობაც თბილისში და იქო დასახლებულანო და ის ამბობს, რომ მან გაიყვანა ეს მოსახლეობა აქედან, რადგან ეს მიწა აი ამ სიგელები და კუთვნილები ეკუთვნოდა ჯვარის მამასო. ანუ მამა პართეს მიუთვალა თავისი მიწა, რადგან ის იყო მეტოქიონი ჯვრის მონასტრის განსაკუთრებით. ამ წერილში აშკარად ჩანს, რომ თუ აქ არსებობდა მოსახლეობა, ესე იგი ეს ტაძარი აქ არ უნდა ყოფილიყო. ის ვერ ხედავს სომხურ ტაძარს, იმიტომ რომ მაშინ უბრალოდ არ გაიყვანდა იმ მოსახლეობას იქიდან. ამ 15 მეტრში შეუძლებელია წარმოიდგინოთ ბევრი დასახლება.
კომისიის წევრების განმარტებით საკურთხევლის მონაკვეთთან არქეოლოგიური თხრილის გაფართოება მოხდა. სპეციალისტები არ გამორიცხავენ, რომ მუშაობის პერიოდში უფრო ადრეული ხანის არქიტექტურის ნაკვალევსაც მიაგნონ. თავად ეკლესიის გამაგრებით სამუშაოებს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო უზრუნველყოფს. კომისიის წევრები იმედოვნებენ, რომ შეთანხმებული მუშაობის შედეგად ტაძრის საძირკველში არსებული ძველი ქართული საეკლესიო ხუროთმოძღვრება მთლიანად წარმოჩინდება. ეროვნულ სამეცნიერო ბიბლიოთეკაში მეცნიერების კვირეული გაიხსნა. სამეცნიერო ნაშრომები, გამოჩენილი მეცნიერების, შალვა ამირანაშვილისა და ანდრია აფაგიძის ბიბლიოგრაფია, მიხაკო წერეთლის ხელნაწერთა ელექტრონული არქივი, საფრენი აპარატების ტექნიკური მოდელირება. ეს იმ ღონისძიებების მცირე ჩამონათვალია, რომლებიც შეხვედრის ფარგლებში გაიმართა. ბიბლიოთეკაში პარალელურად 21 საუკუნეში გამოცემული სამეცნიერო კრებულებიც იქნა წარმოდგენილი. ექსპოზიციაზე ისტორიული, ლიტერატურული და გეოგრაფიული გამოცემები გამოიფინა. მეცნიერების საერთაშორისო დღე ყოველი წლის ნოემბერში აღინიშნება და ტრადიციულად ამ დროს ყველა წიგნსაცავში ჯამდება თანამედროვე მეცნიერების მიღწევები. მეცნიერების პოპულარიზაციის მიზნით ვაწყობთ მრავალფეროვან ღონისძიებებს, აქ არის გამოფენების, პრეზენტაციების. ძალიან საინტერესო პროგრამა არის ჩემი აზრით. იქ შედის როგორც ჩვენი ბიბლიოთეკის სერვისების პრეზენტაციები, ასევე სამეცნიერო კონფერენციები. თუნდაც მაგალითად შაბათს 22-ში გვექნება ახალგაზრდა ბიოლოგთა სამეცნიერო კონფერენცია, ან ხვალ 11 საათზე გვექნება მეცნიერებათა აკადემიის წევრთა ბოლო წლების გამოცემების პრეზენტაცია. ჩვენ ვიმყოფებით არაჩვეულებრივ წარდგინებაზე, სადაც ჩვენი საზოგადოება უდიდესი საჩუქარი მიიღო ბიბლიოგრაფიების სახით. დღეს, როცა შედარებით მძიმე მდგომარეობა ამხრივ საქართველოში, ვფიქრობ, რომ ასეთ გამოცემებს აქვს განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ არა მარტო იმ უმცროსი თაობისათვის, რომელიც ჯერ კიდევ ვართ, არამედ იმ თაობისათვის, რომელიც მოდის. გავუფრთხილდეთ ქალებს. ამ სახელწოდების პოეზიის საღამო მირზა გელოვანის სახელობის ახალგაზრდობის ბიბლიოთეკაში გაიმართა. შეხვედრაზე მოზარდები ბოლო დროს ქალთა მიმართ განხორციელებულ ძალადობის ფაქტებს გამოეხმაურნენ. თიანეთის პირველი და მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ამ საკითხთან დაკავშირებით ჩანახატები მოამზადეს და ლექსები წაიკითხეს. როგორც შეხვედრაზე ითქვა, აღნიშნული საგანმანათლებლო დაწესებულების წარმომადგენლები მირზა გელოვანის მემორიალურ სახლ-მუზეუმთან არსებული ახალგაზრდა შემოქმედთა კლუბის წევრები არიან და სხვადასხვა თემაზე შემოქმედებით საღამოებს ინტენსიურად მართავენ. ღონისძიებას მარაბდელი მიტროპოლიტი თადეოზი დაესწრო და ახალგაზრდები დალოცა. კარგია, რომ ჩვენს ახალგაზრდებას უყვარს წიგნი, ხელოვნება, ხელოვნების ისეთი დიდი დარგები, როგორიც არის პოეზია, პროზა, საერთოდ მწერლობა. თქვენ იცით, რომ ჩვენი ქვეყანა ღმერთის დიდებასთან ერთად ღვთის სადიდებელმა პოეზიამ, ღვთის სადიდებელმა სიტყვამ გადაარჩინა და მოგვიყვანა აქამდე და ყოველთვის დაგვიფარავს ღმერთი და დაგვიფარავს სიტყვის მადლი. თბილისში მართავთ ხოლმე სხვადასხვა ორგანიზაციებში, ეს კულტსაგანმანთლებლო დაწესებულებებში მიწევებით, სადაც მიგვიწევენ ხოლმე. ბავშვები ეცნობიან თავიან თანატოლებს. ახლა მოსული არიან სხვადასხვა სკოლების მოსწავლეები, მათი თანატოლები. ასე გაცვლიან ისინი თავიანთ შეხედულებებს. ამ ეტაპზე ბავშვებს ჩანაწერები აქვთ გაკეთებული ჩანახატების სახით, თავიანთი მოსაზრებები ქალზე. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა თამარ სანიკიძემ საერთაშორისო სასწავლო ოლიმპიადებში გამარჯვებულ 8 მონაწილეს ფულადი ჯილდოები და სიგელები გადასცა. განსაკუთრებით ნიჭიერი ახალგაზრდების წახალისების პროგრამის ფარგლებში უწყება ყოველწლიურად აფინანსებს საქართველოს მოსწავლეთა ნაკრები გუნდების მონაწილეობას მსოფლიოს ყველაზე მასშტაბურ და პრესტიჟულ ტურებში. აღნიშნულ ოლიმპიადებში ასამდე ქვეყნის წარმომადგენელი იღებს მონაწილეობას. ყველაფერი დაიწყო ეროვნული ოლიმპიადებიდან,
ესენი გახლავთ ეროვნულ ოლიმპიადაში გამარჯვებული ბავშვები, შემდეგ უკვე ერთვება რუსთაველის ფონდი, რომელიც გამარჯვებული ბავშვებისგან აკომპლექტებს ნაკრებ ჯგუფს, რომელსაც ამზადებს საერთაშორისო პრესტიჟულ ოლიმპიადებში მონაწილეობის მისაღებად. დღეს ჩვენ სახეზე გვაქვს ოლიმპიადაში გამარჯვებული ბავშვები, პირველი ადგილის, მეორე ადგილის, შესაბამისად მესამე ადგილის მფლობელები, რომელსაც სამინისტრო დღეს კიდევ ერთხელ დააჯილდოვებს. ეს არის ჩემი მესამე საერთაშორისო ოლიმპიადა. წინა ორ საერთაშორისო ოლიმპიადაზე მოიპოვე ორი ბრინჯაოს მედალი, წელს შევძელი და მოიპოვე ოქროს მედალი. ეს ჩემ მომავალზე დიდ გავლენას მოახდენს. საქართველოში სათესლე მასალის სერტიფიცირების სისტემის დანერგვასთან დაკავშირებით სამუშაო შეხვედრა შედგა. ღონისძიების მონაწილეთა განცხადებით მიმდინარეობს მუშაობა, რომ შეიქმნას ერთობლივი სქემა, რომელიც მოიცავს როგორც იმპორტირებული, ასევე ადგილობრივი წარმოების სათესლე და სარგავი მასალის სერტიფიცირებას. პროექტის ავტორებმა აღნიშნული მიმართულებით საჭირო პროცედურების, საკანონმდებლო და ლაბორატორიული უზრუნველყოფის საკითხებზეც იმსჯელეს. რუხის მრავალპროფილიანი კლინიკის მშენებლობა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა დავით შავლიაშვილმა, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ ვალერი კვარაცხელიამ და სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორმა მოინახულეს. მხარეების განცხადებით თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი 220 ადგილიანი მრავალპროფილიანი საუნივერსიტეტო საავადმყოფოს ამოქმედების შემდეგ რუხის მისი მიმდებარე სოფლებისა და აფხაზეთის მცხოვრებნი სამედიცინო დახმარებით ისარგებლებენ. გარდა ამისა კლინიკის ტერიტორიაზე მოეწყობა აუდიტორიები და ბიბლიოთეკა, სამედიცინო პროფილის სტუდენტებისა და რეზიდენტებისთვის სპორტულ გამაჯანსაღებელი ინფრასტრუქტურა, ავტოსადგომები, შიდა სავალი გზები, აუზები და სკვერები. ეს ამატყოფა მომსახურება არამარტო ადგილობრივ, არამედ აფხაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას. აქ აშენდება 7 სტაციონარული კორპუსი, აგრეთვე აშენდება მოსასვენებელი, საერთო საცხოვრებელი პაციენტების ახლობლებისთვის. მოეწყობა შიდა სავალი გზები, წყლის აუზები, სკვერები, აგრეთვე სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსი. ეს ობიექტი უნდა დასრულდეს უმოკლეს ვადებში, ჩვენ ვიქოთ 2 წელიწადში დავასრულებთ, მთლიანად 30-იანი არის, მაგრამ უფრო ადრე დასრულდება. ეს პროექტი არის უნიკალური, გამომდინარე იქიდან, რომ ამ რეგიონში მსგავსი ტიპის სამედიცინო დაცებულება არც ყოფილა და მომავალშიც ალბათ რთულია წარმოედგინო რო იქნება. ამას ორმაგი დატვირთვა აქვს ამ პროექტს. ერთი არის, რომ სამედიცინო მიმართულება, ეს იქნება ძალიან აღჭურვილი კლინიკა, ამას ექნება საშუალება ჩამოვიდნენ ექიმები სხვადასხვა ქვეყნიდან, კი არამარტო ჩვენი ქვეყნიდან, სხვადასხვა ქვეყნიდანაც იქნება საშუალება, რომ დაისვენონ გვერდზე სასტუმროში. და მეორე დატვირთვა, ძირითადად დატვირთვა, რაც აქვს ამ პროექტს, რაც მე მიმაჩნია, ეს არის, რომ ეს საამტყოფო, ეს კლინიკა უნდა გახდეს ჩვენი და ჩვენი აფხაზი ძმების გაერთიანების კიდე ერთი დიდი ადგილი. რვა ნოემბერს აფხაზეთიდან დევნილი გოგიტა არქანია კარატეში მსოფლიო ჩემპიონი გახდა. წარმატებული სპორტსმენი დღეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობაში მიიწვიეს. უწყების ხელმძღვანელმა ვახტანგ ყოლბაიამ მას გამარჯვება მიულოცა და ფასიანი საჩუქრები გადასცა. აღსანიშნავია, რომ მსოფლიო ჩემპიონატი გერმანიის ქალაქ ბრემენში ჩატარდა და მასში 120 ქვეყნის 1000-მდე სპორტსმენი მონაწილეობდა. გოგიტა არქანიამ 84 კილოგრამ წონით კატეგორიაში იასპარეზა და საფინალო შეხვედრაზე იაპონელი რიუტარო არაგა 4-1 ანგარიშით დაამარცხა. ეს არის დიდი წარმატება, არამარტო აფხაზეთის სპორტსმენებს შორის, ეს არის ის წარმატება, რომელსაც საქართველოს ელოდებოდა. ეს გადაჭარბებული არ არის, იმიტომ რომ ამ ახალგაზრდა ისეთ სპორტის ისეთ სახეობაში აიღო პირველობა და გამოიჩინა თავი, რომელსაც საქართველოში ჯერ არ ყოლია, ვთქვათ, პირველი კაცი ჩემპიონი. და ამ გამარჯვება ჩვენ მას ულოცავ ჩვენ სპორტულ საზოგადოებას. ჩემი წონა არის მინუს 84 კილოგრამი, სადაც გავიარე 5 შეხვედრა, მე-6 შეხვედრა იყო იაპონელ სპორტსმენთან, რიუტარო არაგა, რომელიც არის ერთ-ერთი უძლიერესი სპორტსმენი კარატეში. ფინალური შეხვედრა ხდება მარტში და 4-1 დამაჯერებლად გავიმარჯვე. დღეს გვაქვს შეხვედრა აფხაზეთის მთავრობასთან, ბატონი ვახტანგ ყოლბაიასთან გვაქვს შეხვედრა,
იქნება კაი თქვილი შეხვედრა და მიეცა და დიდი მადლობა.